바꿔주지. 얍! It's Becca! 감사합니다 여러분! 오늘 다브룬디트 멈드웨노 비데오티 오리에타스 오치 წელი იწყება ჰორორ თამაშით. რა თქმა უნდა, წინა წელს ეგრე დავიწყეთ. ალბათ უკვე ნახეთ პრივიუ წინა ვიდეოსი, წინა რა პირველი ვიდეოსი. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება არხზე. როგორც იქნა გამოვჯამრთელდი, მადლობა ყველას კეთილი სურვილებისთვის. მზადავარ სრული ენერგიით შეუდგე ახალ წელს და ახალ ვიდეოებს. წინ გველოდება ძალიან ბევრი საინტერესო Let's Play და დავიწყოთ Last Year. წინა წელი Chapter 1 After Dark. Let's go. იცით ალბათ ეს თამაში ყველამ. Begin. Survive kill, არ ჯერ survive მინდა. ეს თამაში მომწეს კიმაილერზე, დავპოსტე community-ში და ვეღარ გადავიღე იმის მერე, იმიტომ რომ სამსახური, ჯანმრთელობა, ახალი წლები და ასე შემდეგ. ხო, ყველამ იცით. Survive. Modi. ინდუსი რატო არ? Not to be racist, მარა ინდუსი რამდენ თან უნდა ვიყო? ვერ შეცვლი. ჯანდაბას ვიქნები, ინდუსი. Arctart Tium რა არის? რა არის? რაღაცა ვიყიდო, რაღაცა. ახშენი. Unlock spell resilient რაღაცა გავხსენი. კიდე შემიძლია რამე გავხსნა? სიცოცხლე ეს ნიშანი გავხსნა? არა. კაი, არა, მაგ საკმარისი. Okay. არ ვიცი რა ხდება, პირველად შევედი ამ თამაშში. Okay, hope. Survive. დავიწყოთ. ჯანდაბას ვიქნები ინდუსი. Come on. გამოუშვი. I'm ready. Давай. Ready. გამოუშვი. რა უნდა ქნა? უნდა გავიქცე, ხო? ასე არა ვარ. ძლივს დაიწყო, რამდენი ხანი ველოდე. მალე შემიშვით. არიქა, ერთი მინუსი რაც აქ უკვე ამ თამაშს ესაა ძალიან დიდი loading დრო ლობიში. Okay. დაბეჯო. დაიწყო. So we can boot up the server. After that, we hack the computers. That should open the door to Bellman's secret library. აუ, სკაცინები მომწეს ასე. Library and we're good. Okay. მე ვიქნები ასაულტი. Selected, ასაულტი ვარ. Medic-ის ხო აიყოს. Medic-ობა არ მეხერხება. Confirm. Okay, round up ქნა. ჰა? F34 abilities crafting-ი შემიძლია და რაღაცა. What? Okay, round up ქნა. არ ვიცი round up ქნა. ჰა? რა მოხდა? რა მოხდა? Ha? Nachteba. What? Run, yes. Maybe now. What? Ragasam shemitria. Akhilan gavtsxldebi? Tu ara. Bazari ara. Ho. Get ready. Ay, tata. Raoknat ekhla. Ra moxta, ra mogevida. Ha! Shen yaregebuli var. Gamalebes tavi, nachteba. Find the disk. This dude now ipo. Sada diski. Thank you universe for this bounty. Diski sada 34-shio dablao. Okay, dablao nu chavide ese. Dabla side-den chavide. Aa! Ra khteba. Flashlight ya, rama, kara mak rogor chans. Okay. Ha, akiden chavde. Rescue. Efi. Hey, it's Raj. Count on me. Gigi gada garchen. Okay, get the chine. Diski. Modiak. Nachteba. Israari. F disarm. Teni debili. Diski, paime. Ami ga diski. Ah, ragatsam damichina. Nachteba. Hell yes. Sweet freedom. Diski. Diski mag. Akhara unda ukna. Rescue view hazard. Aa, kide damichira gamishvi kheli. Ai sheni, gadi. Raqteba. Gada garchen. This is a jailbreak. What the fuck? Imina raqteba ver gavike.
რაღაცა უნდა ვქნათ მოკლედ. კეი, მაღლა უნდა ავიდეთ. ოკეი, გასაგებია. ავედით. დისკი ვიპოვეთ. ხო? არა, მეორე დისკი კიდე. არა, დისკი ამასა აქვს. სამი დისკი უნდა ვიპოვოთ თუ როგორ ჩანს. ეს რა არის? Search, რაღაცა ავიღე. F, scrappy, კაია. ახლა რა მოხდა? რა ხდება მანდეთ? ხალხო. ვის უნდა გადარჩენა? აი მოვდივარ. This is not all the disco. Არა არის ეს. გადი არ მომეკარო. შენი, გადი, გადი, გადი მოკვდი. გადი აქეთ. შენაგავო შენ. შეხედე ამას. რა ხელავობა იყო? ჰო. დაკნოფები არ მჭირს, მაგრამ დაკნოფები აქვს ხო ბობების შიშს. ეს ზასაზღრობა. ო, რა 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 ხმა მესმის. ხმა მესმის. დაგეხმარე მეგობარო. სადა? არა, გადა, შო, კაი. რაღაცა დისკია კიდე აქვს. ხო გამოკვები. მოკალი, ჩააძაღლე. აი შენ, ეს დაგიმატებ. მოვდივარ. დამელოდე, პროსტა დამელოდე. მოვდივარ. მოვდივარ, მოვდივარ. აი სკილერი ვიღაც პლეიერია უეჭველი, ხო? დისკი, დისკი ბაზარია რა. მამე, მამე. ოკეი, დისკი ავიღე. აი ღე ჰა. ტრაპიო. მახედა გიგო რაღაცა. აა, ბაბა! სანარი. დაკრაფტო არ შემილია, არა, როგორც ჩანს ერთი ამ ტრუბით ვარ. ფაიპით. არა, შევაფურთხა გათრიეთ. ბლინ. ო! ბანდაჟი მომე. This looks like a murder. Thank you. აჰა, ბაბა, მოდი აქშენი. მოკვდი, ჩაძაღდი. არა! მოკვდი. რა მოხდა? მიშველეთ. აა! საბოლ. რა რაღაცა ხდება კიდე რაღაცები არიან აქ. მოკვდი, ჩაძაღდი და გარბი და. აჰა. რაღაცა ავიღე. მოკვდი. კიდე რაღაცა ავიღე. რისი არ წყობა შემილია? არ წყობა შემილია? არა. ეს ავიღოთ აქედან. შე აღებულია, კაია. მედიკი? მედიკი მჭირდება. ჰა. მიშველეთ. რა ხდება? დისკი. რა, შეგაფუთხა ვიღაცა. ეს რა არის, დისკი? ო. დისკი, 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 დისკი უნდა დავინსტალირო, უნდა დავინსტალირო. გამატარე და უნდა დავინსტალირო. გადაგარჩენ. Let's get through. აჰა. Come out. He didn't buy a car. Come out. ესკა. I'm here. Need help. ჩაი ინსტალირე. აი, მესამე დისკი და ერთი დისკი დაგვჭა. ეს რა არის? არ ვიცი რა არის. დავაი, შემდეგი დისკი. Let's go, guys. აა! ძახმა. უნდა პანიკო ბრახდება რა. წაიყონა. ჩვენი ენ დავკარგეთ. აა! მე მიშველეთ! რა არის ეს? აუ მე სამი ყანა. ბალინ. What the hell? Waiting for rescue. გადამარჩინეთ რა? Someone გადამარჩინეთ, yes. Спасибо. Уу! გადამარჩინეს. ბაზარი არა. მოკვდით, ჩაძაღდით. Okay, აკრები არის. აქ დაბლიდან რაღაცებმა არ უნდა შემიტრიონ ისევ ობობებმა. არ ვიცი რა ხდება. ჰა. ჰა. აა! მონსტრი! კილერი! დაანგრიეთ ეს. აა, შენი ობობა გადი გაეთრიე. აა, კიდე ობობები. გადი. კარგატავია! გადი! ნუკლავ! გადი გაეთრიე აქედან. გადი! გადი მოკლავ. Don't hurt me. Ух, გადავარჩინე, გადავარჩინე, მე გადავარჩინე, მე ვქენი ეს. გავიქეცეთ. კომისია, მისია დამთავრებულია. რა ხდება, რა ხდება, რა მოგივიდა? ух! ავედით მაღლა. ух! ჰაკი. I'm in. ვაჰაკავ. I should
დაჰაკულია. აა რა არის? გადაბარჩინეს. გაბი გათრიე. გაბი აქედან. აა აუ. Yes. გადაბარჩენენ ახლა. ერთად ვიმოძრაოთ. უჰუ, спасибо. რა არის ეს? რა მხელა რაღაცა? გადი გაეთრიე. გადი! არა! მიშველეთ! გამიღეთ კარები! აა! რა არის ეს? ველინ! მიშველე. აა, კაი, მეც მიშველე. Thanks. ესენი ავიღოთ. Sounds like I was in jail. Disarm. Disarm. Escape! Escape! Ავიღეცი! როგორ ხარ სად არის გასაქცევი? გონი არ არის. გონი არ არის გასულელი აქედან. არა, ვერ ვიზავ, ვერა. იქ იყო ასასვლელი. აუ, არა რა. ყავაგე! არა უშავს. Escape-ით ერთი ხო გადარჩა მაინც. What? Last year. ეს იყო თამაში, სულ. რაღაცა მივიღე. Claim. აი, ასი კარტა მივიღე. ტვენიერი. მაგოფილი ვარ რეზულტატით. ძალიან არ გავნადგურდი იმედია. ეს იყო პირველი Let's Play ჩვენი 2020 წლის, ახალი 2020 წლის. იმედია მოგეწონათ. Like-ი არ დაშუროთ, გამოიწერთ ახიტო ახალი ბრძანდებით. მე კიდე გადახავთ შემდეგში, უფრო მეტი სახალისო ვიდეოთი. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და Peace.